რას გვავალებს რეზოლუცია მთავარ თემას სტუმრებთან ერთად განვიხილავთ. Მთავრობის ინტერესებს ირაკლი ჩიქოვანი დაიცავს, ნაციონალური მოძრაობის სახელით კი დოკუმენტების ობიექტურობაზე პეტრე ცისკარიშვილი საუბრებს. ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მე საუბარს დავიწყებ ბატონ პეტრესთან, ოდნავ მოგვიანებით კი უკვე ჩვენ გავაგრძელებთ ირაკლი ჩიქოვანთან ერთად საუბარს. Ბატონ პეტრე, საღამომშვიდობის. მოგესალმებით, საღამომშვიდობის. საინტერესოა, ამ ეტაპზე რა უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის? Vin upro efektivat gamovida Eurosabchoshi tu rekomendatsiebi, romis shesrulebats unda moxtes da gatvalistsineba. Ratkma unda rekomendatsiebi aris mnishnelovani, qoveltvis iqo da momovalshits ikneba. Modit patara shesavali gavaketot am qolapertan dakavshirebit, chven esegi 99 tslidan vart Eurosabchos tsevri. Ik 50-amde kveqana aris, es aris erdgvari mosamzadebeli periodi. Im ქვეყნებისთვის, რომელიც მიისწრაფვის ევროპისკენ, ევროკავშირში გაწევრიანებისკენ საბოლოო ჯამში, ხო? 99 წლიდან მოყოლებული ჩვენ ვართ მონიტორინგის ქვეშ. Ანუ რას გულისხმობს ეს მონიტორინგი? ევროსაბჭო დგას სამ ძირითად პრინციპზე, ანუ სამ ძირითად ფასეულობას იცავს. ისინი არეხებიან ეკონომიკას, ენერგეტიკას, კრიმინალს ქვეყნის შიგნით და ასე შემდეგ. Მათ ეს სამი ფასეულობა არის: დემოკრატია, კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები. I am სამი მიმართულებით გვიწევს მონიტორინგს, ერთგვარად გვაკონტროლებს და რეკომენდაციებს გვაძლევს, ხო? Ჩვენ 2012 წლამდე კი თქვენ სიუჟეტში ახსენეთ, იყო მართლაც კრიტიკული შენიშვნები, ეს კრიტიკული შენიშვნები რო არ ყოფილიყო და შენიშვნები საქართველოს რო არ დასჭირვებოდა, მონიტორინგის ქვეშაც არ ვიქნებოდით, ხო, თავისუფლად. Well, საფრანგეთი და გერმანია არის წევრი ევროკავშირის, მაგრამ მათზე მონიტორინგი როგორც ასეთი დაწესებული აღარ არის, არ არის უკვე ათეულობით წლებია. Ასე რომ ჩვენ ახლა რაზე ვსაუბრობ? 2012 წლისთვის მე გახდით იქ თქვენ დელეგაციას ხელმძღვანელი, დიახ, და ჩვენ უკვე მოლაპარაკებები იმ დონეზე გქონდა მიყვანილი, რომ ვსაუბრობდით პოსტ მონიტორინგის ეტაპზე გადასვლაზე. Რას ნიშნავს პოსტ მონიტორინგი? ანუ აი მაგალითად როგორიც არის დაწესებული ბულგარეთის მიმართ, ანუ მონიტორინგი გვაქვს დაწესებული ჩვენ სომხეთს, აზერბაიჯანს, რუსეთს, სხვა ქვეყნებს. Post monitoringi არის უკვე შემდეგი ეტაპი, შეიძლება ერთგვარად განვიხილოთ როგორც აი დუბლები ევროკავშირში შესასვლელად, ხო? Მაგრამ აი ამ ბოლო 2 წლის მანძილზე იმის მაგალითად კიდე უფრო წინ წავწეულიყავით, იმიტომ რომ სათქმელი მართლა ბევრი ქონდა, მოხდა პირველად ჩვენს ისტორიაში მშვიდობიანი გადაბარება ხელისუფლების არჩევნების გზით და გადავსულიყავით უკვე post monitoringის ეტაპზე, რაც ძალიან ეფექტური იქნებოდა ჩვენი შემდგომი განვითარებისათვის, ქვეყნის შიგნით დემოკრატიის კონსოლიდაციისათვის, ისევე როგორც ჩვენი იმიჯის უკეთესად წარმოჩინებისათვის და ევროკავშირთან რეალურად დაახლოებისათვის. მაგრამ ორ წელიწადში რაც მოხდა, ყველამ კარგად ნახეთ და რაც ხდება ამ ორი წლის განმავლობაში, აგერ ბატონო ამ რეზოლუციაში არის აღწერილი. Ანუ რა არის მთავარი, რაც მოხდა, რამაც უკან დაწია ქვეყანა? ეს არის დაჭერები, ეს არის საქმეები, სამართლიანობის აღდგენა, რომელსაც აანონსებს ხელისუფლება? Ანუ ეს არის მთლიანობაში არადემოკრატიული გარემო, ეს არის პოლიტიკური ოპონენტების დევნა, ეს არის მართვსაჯულების და სასამართლო სისტემის, ისევე როგორც ფინანსური პოლიციის, პროკურატურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოყენება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და არა სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის. ეს არის თვითმართველობის არჩევნებზე ძალიან კრიტიკული დამოკიდებულება გაჩნდა თვითმართველობის არჩევნების მიმართ, იმიტომ რომ კი თვითონ არჩევნების დღემ შეიძლება ნორმალურად და მშვიდობიანად ჩაიარა, მაგრამ მთელი ეს წინა პერიოდი დაძალებით ჩვენი კანდიდატების მიერ კანდიდატურების მოხსნა, რასაც ვთქვათ, აქტივისტები გარდა ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო და სამართალდამცავები აიძულებდნენ ჩვენ კანდიდატებს, რომ მოეხსნათ ეს კანდიდატურები გადაბირებების პროცესი. ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ამ დოკუმენტში, რეზოლუციაში მთელი რიგი საკითხები იქნა შეტანილი ევროპის სახალხო პარტიის დახმარებით, ანუ თითქოს ის არის ლობისტი ნაციონალური მოძრაობის. პარტიის დახმარებით თუ არ დახმარებით ამას მნიშვნელობა არ აქვს. საბოლოო ჯამში 100-ზე მეტმა დეპუტატმა დაუჭირა მხარი იმ მოცემულ ტექსტს, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ხო? ანუ ყველა ამ ადამიანმა გაიაზრა, წაიკითხა, ანალიზი გაუკეთა საქართველოსში არსებულ მდგომარეობას, დღევანდელ მოცემულ რეალობას და აქედან გამომდინარე უყარა კენჭი. ხა რამის თუ დავიწყებთ ჩვენ IPP-მ შეიტანა თუ ვისი ის იყო ინიცირებული ესა თუ ის
შესწორება, მაშინ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ქართული ოცნების ინტერესებს გამოხატავდა ყველა ის ультрамემარცხენე კომუნისტური პატარ-პატარა დაჯგუფებები, მათ შორის ზოგიერთი ინდივიდუალური კონკრეტული დეპუტატი, რომელსაც გარკვეული გავლენებიც აქვს საპარლამენტო ასამბლეაში შიგნით, რომლებიც ტრადიციულად მთელი ეს წლების განმავლობაში რუსეთს უჭერენ მხარს. და რასაც კოსაჩოვი და სხვები ეტყოდნენ, იმას აკეთებდნენ ეს ადამიანები. ეს ხალხი არის დღეს ქართული ოცნების სახელისუფლებო დელეგაციის ნაწილის მხარეზე და ეს არის მაშინ მოსაწონი? ბატონ პეტრე, როცა საუბრობთ ხარვეზებზე და უკან დახევაზე, ამ რეკომენდაციებში არის საუბარი, რომ სასამართლო გახდა უფრო დამოუკიდებელი. ასევე სხვა მთელ რიგ საკითხებზე არის პოლიტიკურ ვითარებაზე, მედიაზე და ასე შემდეგ. სასამართლოზე შეგვიძლია ვისაუბროთ? სასამართლოზე წერია, რომ ზოგადად ტენდენცია არის შესაძლებელი, რომ იყოს გაუმჯობესებისკენ. ახლა ასე ვთქვათ, ინტერპრეტირებას ვახდენ, თან ინგლისურად მაქვს ტექსტი წაკითხული და თარგმნი იმავდროულად, მაგრამ იქვია ნათქვამი, რომ როგორც კი საქმე შეეხება ოდნავ მაინც რაღაც პოლიტიკურ გამოწვევას, თუ იგივე იგულისხმება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელის მიმართ მიმდინარეობს დევნა, მაშინ შეინიშნება სერიოზული ხარვეზები და სასამართლოს მოწყლადობა და მიკერძოება ხელისუფლების სასარგებლოდ. და მეორე იქვე წერია, რომ ის ძალიან ცუდია, როდესაც ჩვენ, ასე ვთქვათ, პირობითად 3 წლით გამოსაცდელი ვადით ნიშნავთ მოსამართლეებს იმისათვის, რომ სანამ ისინი გადავლენ სიცოცხლის ბოლომდე მოსამართლეთ მუშაობის რეჟიმში, ხო? ეს 3 წლიანი, ასე ვთქვათ, დაკვირვების და შერჩევის პერიოდი არის ძალიან გრძელი, ძალიან არასასურველი, ძირსუთხრის სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას და ამისკენ არის მოწოდება, რომ ეს შეცვალონ. მაგრამ ვკითხოთ ჩვენს ოპონენტებს, დღევანდელ ხელისუფლებას, არიან მზად კი, არიან კი იმისთვის მზად, რომ შეცვალონ ეს დებულებები? მე მინდა ვკითხოთ კონკრეტულ სახელებზე და გვარებზე. გასაგებია, რომ ცოტა ხანში წინა წლების რეზოლუციებსაც დაუბრუნდები, რამდენად მნიშვნელოვანი არის თუნდაც იგივე ოპოზიციური პარტიისთვის, ნაციონალური მოძრაობისთვის, ამ რეზოლუციაში თქვენი გუნდის წევრების სახელების და გვარების ჩაწერა? ეს პირველი შემთხვევაა და როგორ ფიქრობთ, თუ არ გაითვალისწინებს კონკრეტულ რეკომენდაციებს მთავრობა, რა შედეგი მოხვდება? მე თქვენი შეკითხვის ბოლოდან დავიწყებ. თუ არ გაითვალისწინებს, ახლა სტრასბურგიდან ტანკებს არავინ არ გამოაგზავნის, ეგრე ჩვენ გვახსოვს შევარდნაძის ეპოქაც, იყო ესეთი ლიდერი ასლან აბაშიძე ბათუმში, რომელიც ევროსასამართლოს გადაწყვეტილებასაც არ ითვალისწინებდა და უკანონო პატიმარი ეჯდა ციხეში. ხო, შეიძლება ეხა არ გაითვალისწინო, წახვიდე შენი ქვეყნის იზოლაციის გზით და ადგე ერთგვარად იანუკოვიჩის გზას და ნუ მერე რასაც მიიღებ, ცხადია, ხო? ეს რეკომენდაციებია, მაგრამ შენ იმიტო გაწევრიანდი იმ კლუბში, იმ ორგანიზაციაში, რომ ისინი მოგეხმარონ შენ დემოკრატიულ განვითარებაში, ხო? ჩვენ ყოველწლიურად საწევროებს ვიხდით ევროსაბჭოს წევრობისათვის და ასევე ეს დელეგაციას ვაფინანსებთ წელიწადში არაერთხელ, რომელიც იქ მიემგზავრება. ხო, რისთვის იხდის გადასახადის გადამხდელი ამ თანხებს, თუ შენი ქვეყანა და მისი ხელისუფლება არ მოინდომებს იმ პრინციპებით ცხოვრებას და იმ რეკომენდაციების გაზიარებას, რომელსაც ისინი იქიდან გვაწვდიან? ჩვენ ცოტა ხანში ამაზე მივიღებთ პასუხს, აპირებენ თუ არა გაზიარებას რეკომენდაციების, მაგრამ საინტერესოა, თქვენი მთავრობის პერიოდში რეკომენდაციები სრულად იყო ხოლმე გათვალისწინებული? საკმაოდ მწვავე იყო მაშინაც რეკომენდაციები? აი, სწორედ ამაზე მოგახსენებდით მე თავი და საკმაოდ მწვავე იყო რეკომენდაციები. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით ამ რეკომენდაციების გაზიარებას და ეტაპობრივად ნელ-ნელა მივდიოდით წინ. იმიტომ მოგახსენეთ სწორედ, რომ თქვენ გააკეთეთ სიუჟეტი ამ მოწურავი ბოლო წლების განმავლობაში რა ტიპის რეზოლუციებს იღებდა საქართველოსთან დაკავშირებით, აი ამ მონიტორინგის, სწორედ ამ მონიტორინგის შედეგად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა. და 2012 წლისთვის უკვე შემზადებული იყო სიტუაცია იქითკენ, რომ ჩვენ გადავსულიყავით პოსტ მონიტორინგის ეტაპზე, რაც თავისთავად ნიშნავს, რომ პროგრესი იყო სახეზე. შეიძლება გარკვეული ხარვეზებით, შეცდომებით, ზედმიწევნით ყველაფერი არ იყო გათვალისწინებული, მაგრამ პროგრესი იგრძნობოდა. სწორედ ამიტომ ვიყავით პოსტ მონიტორინგის პირას მისულები და ეხლა ყველაფერი წავიდა უკან პოსტ მონიტორინგზე, საერთოდ საუბარიც არ არის. როდესაც პროგრესი არის საუბარი, თქვენი სიმართლით მე ბოლო კითხვას დავსვამ, შემდეგ დაგემშვიდობებით. 2012 წლის რეკომენდაცია მინდა შეგახსენოთ ციხეების თემასთან დაკავშირებით. ევროსაბჭოს წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ შემაძრწუნებელია ეს ფაქტი და ის ადამიანებიც კი უნდა დაისაჯოს, ვინც ხელს აფარებდა კონკრეტულ პირებსო.
უნდა დაისაჯონ ის პირები, რომლებიც ამას ჩადიოდნენ. აბა მოვიკითხოთ, ბედუკაძე და სხვა პირები დასჯილები არიან, საპროცესო თი გამოვიდნენ, შეუმსუბუქდათ სასჯელი, თუ რა მოხდა, ხო? მალევე რამდენიმე დღეში მოხდა ხელისუფლების ცვლილება და მთელი ეს პასუხისმგებლობა გადავიდა აი ამ რეკომენდაციების ტვირთი გადავიდა ქართული ოცნების ხელისუფლებაზე. მაგრამ რაღაც დასჯაზეა საუბარი, შესაძლოა თქვენმა ოპონენტმა შეგახსენოთ ბაჩუ ახალაიას სახელი და გვარი. შემახსენოს რა დაუმტკიცეს, რომ ბაჩო ახალაია დადიოდა იქ ციხეებში. არა, თუმცა ამასთან დაკავშირებით ბედუკაძეს აქეზებდა, მიდიო. გასაგებია. თუ რა, ვინც საჭიროა იმას ხელს არ კიდებენ, იმიტომ რომ ერთგვარი ალიანსია. მივიღოთ თქვენგან, როგორც თავის დროზე დელეგაციის ხელმძღვანელი. შეძრწუნებული ვართ, როდესაც ამბობენ და დღეს, როდესაც კეთდება განცხადება, რომ კონკრეტული სახელი და გვარები იწერება რეკომენდაციაში, რომელი უფრო შემაშფოთებელია 2012 წლის ეს შეფასება თუ დღევანდელი განცხადება? ერთმანეთთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. ის არის რეზოლუცია საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული და ეს არის კერძო დეპუტატების მიერ გამოხატული რაღაც შეძრწუნება, რომელიც ჩვენს გამო მე რა არ ვიყავი შეძრწუნებული თუ რომელი ჩვენთაგანი არისო იმ პერიოდში შეძრწუნებული იმ კადრებით და იმ უბედურებით, რაც იქ ხდებოდა. ამაზე საჭირო იყო ძალიან კონკრეტული, მყისიერი გადაწყვეტილებები, რეაგირება, გამოძიება ამ საქმის და ხალხის პასუხისგებაში მიცემა, მაგრამ შედეგად ხა ბედუკაძისნაირი სუბიექტები დაცვებით გადაადგილდებიან ქალაქში. ეს მივიღეთ შედეგად, თორე რაც შეეხება რეზოლუციას, მონიტორინგის შედეგად საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული რეზოლუცია სუ სხვა რამ არის და დაწერილი ესე ვთქვათ შეძრწუნება, რომელიც მაშინდელმა რაპორტორებმა გამოხატეს, ეს საერთოდ სხვა განზომილებაში ამათ ერთმანეთთან ვერ შევადარი. ჩვენ წეხა მიმდინარე პროცესზე შეიძლება ბოლო 10 წელი ვნახეთ, საკმაოდ წვავე იყო. საუბრის ბოლოს მოდით ბიძინა ივანიშვილ ზემოვისმენ თქვენ შეფასებას. მართალი ეგ საკითხი არ გავიდა და არ იქნა რეზოლუციაში ასახული, თუმცა ნაციონალური მოძრაობა ითხოვდა, რომ გათვალისწინებული ყოფილიყო თითქოს მთავრობა მოქმედებს ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებით, რომელსაც არ აქვს სტატუსი. აი, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ამ ორგანიზაციის მთავარი ფასეულობები მოგახსენეთ, ხო, თავიდან დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები. აქედან გამომდინარე გაჩნდა ეს ინიციატივა, რომლის რეზოლუციაში ჩაწერა ჩემის აზრით ძალიან გამართლებული იქნებოდა, იმიტომ რომ დემოკრატიის არანაირ პრინციპს არ შეესაბამება, ხო? არა უფლება მოსილი, არა ანგარიშვალდებული პირი უშუალოდ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში მართავდეს მთავრობას. ეს ჩანაწერი გავიდა კიდევაც მონიტორინგის კომიტეტზე, თუ არ ვთქვი ერთხმად დაუჭირეს იქ მხარი, მაგრამ შემდგომ მოხდა ისე, რომ როგორც მოხდა ეს ჩანაწერი საბოლოო ჯამში არ შევიდა, მაგრამ შევიდა დანარჩენი ყველა სხვა შესწორება, რომელიც შეეხებოდა იმ გაუარესებულ დემოკრატიულ ყოფას და ცხოვრებას ჩვენს ქვეყანაში. და კანონის უზენაესობის არარსებობას, რა, ეს ძალიან მარტივი ტესტი არის და ძალიან კაფიო დიაგნოზის დასმა შეუძლია. ვიღაცას გონია, რომ გარედან რაღაცას ვერ ხედავთ ჩვენი უცხოელი კოლეგები, როდესაც შიხიაშვილიზაცია ხდება და გადადიხარ ქართულ ოცნებაში, ხელშეუხებლობის ინდულგენციას ყიდულობ და თუ ნაციონალურ მოძრაობაში დარჩები, შეიძლება 30-ჯერ დაგიბარონ, დაგაპატიმრონ და 1000 უბედურება, ეხა ამაზე უკვე შეკითხვები პრაქტიკულად აღარც შედება და ამიტომაც იყო ასეთი დიდი მხარდაჭერა, მიუხედავად იმისა, რომ რაპორტორები არც კი ეთანხმებოდნენ ბევრი შესწორებას, რომელიც შევიდა. მაინც დეპუტატებმა კენჭირო უყარეს, მისცეს ხმა და მხარი დაუჭირეს ამ რეზოლუციას. მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ეს ხო პეტრე ცისკარიშვილი, ნაციონალური მოძრაობა.